ესეთი ადამიანები, რომლებიც ნამდვილად ყოველდღიურად აქ არიან, ნაწილი მათი, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ მთლიანი შემადგენლობა სწორედ ეხლა მოვიდნენ ჩვენსაც. ბატონებო და ქალბატონებო, გთხოვთ მივესალმოთ ჯგუფი Iberia. ჯიგრებო, როგორ ახართ? კარგად ხართ, კარგადა, როგორ ახარ თავადა? აი ესე წვალობ, მიყვები დინებას, მივდივარ წინ კომუნიზმს, არ გვინდა კომუნიზმი კაცო. მის რა თქმა კომუნიზმი. მიხარით, ეხ როგორ მოიცალეთ ჩემთვის? აი ესე იგი, რა გავაკეთეთ, იცი? მე მოვედი აქ მომამზადე ფონი. წარგიგინოთ, ლევან გულბათაშვილი, ბატონო და ქალბატონებო, პრაშული ბიწი და ჟალვა, თან უნდა გადავთარგმნოთ, თან გთხოვთ, ესა რა ქვია, გიყვარდეთ და საყვედურიც უთხრათო. ხო, მაგრამ ამ შემთხვევაში საყვედურები არ გვინდა, ნუ დაგვეჯახებით, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრ სიყვარულს გაჩუქებს დღევანდელ საღამოს და არა მხოლოდ დღევანდელ საღამოს. მოკლედ და კონკრეტულად ძალიან დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს და ძალიან დიდი მადლობა ლაშა შენ, რომ შენს გადაცემაში მოგვიწვე და ვართ ახლა დღეს შენი სხვათაშორის სტუმრები ვართ პირველად და ფეხბედნიერი ყოფილიყო ჩვენი სტუმრობა ჩემო ლაშა გენაცვალო. აი ბატონო, ვერ გავიყავით გიორგი ფედნოლდი მშვენიერად და ვერ გამყოფ მიკროფონთან დაკავშირებით და დაღვარე წლები აღარ შემიძლია. აქ ვინ არის კაცო? ამას არ უნდა აქ. აი არ მინდა ეს კაცი აქ გადავიდე. ჩე. აა მოდი რა ვქნათ, იცი ლევან? აა ამას აქ თავისთავად ქონია ამას. რა ყოველი არ თქონია რა. ყველაფერი ისე როგორც უნდა იყოს. მონაწილე ვარ. ბექა, იცი რა მინდა გთხოვო? ბექა წოლაია, ბატონო და ქალბატონებო, ერთ-ერთი სოლისტი. აა ჩვენი ჯგუფი Iberiasi, ბიჭები წარგვიდგინე რა. და მოკლედ დავიწყებ ახლა, როგორ იცი? დავიწყებ საათის ისუს მიმართულებით. არა, უნდა დავიწყო სამტრედიდან, პირდაპირ სამტრედიელი კაცი ხავს, ადამიანი, ადამიანთა შორის ჩემი ავთო ოტრაბახიძე, რომელიც არის ინსტრუმენტი დოლი, შემდეგ უნდა გამოყვე აქით ჩემს ფთიულკას, ჩემს ზმას, მეგობარს, ჩემი ვახო ჩიპჩიური, უნიკალური თვალების პატრონი, რომელსაც თიანეთი თვალით არ უნახავს. თიანეთელი კაცია და თიანეთი თვალით არ უნახავს. შემდეგ მინდა ასევე აღნიშნო სოფელ დიღმელი კაცი, რომელიც ჩვენს გვერდზეა, ჩემი გიგა. გიგა ადამიანი, რომელიც არის გიგა ადამიანია, გვარად? კი, გიგა სოზიაშვილი, რომელიც არის ჩვენი ხერხემალი, ესე ვთქვა, მე ჩემი აგერ გიორგი. ქვევით აღარ ჩაღვე ხერხემალს. არა. ჩემი გიორგი ჯეირანაშვილი, ადამიანი, ადამიანთა შორის ესე რა თქმა უნდა. Ну ეხა გულბათ წარდგენა არ უნდა როგორც არ გიდგინოთ, მაგრამ გულბათი მე წარვადგინე, მაგრამ მაინსტაში. მაინსტაში რა ხო მე დავამთავრებ, თუ შეიძლება ბექა შენ შემაგდეს. სამი დიდი წარმოადგენა. ესე იგი, აბა, ყველა მერტად კუხარია ტარშები და აპლოდისმენტები ბატონი ბექა წულაია. და და და. ბიჭო, შემოგვივარდებიან, შემოგვივარდებიან. ბატონებო და ქალბატონებო, ჯგუფი Iberia სრული შემადგენლობით მინდა გითხრათ ერთი რამ ყველას, ვინაიდან და რადგანაც თქვენი SMS-ებით მოღელავს ხოლმე ჩვენთან, ჩემი ეთერის დროს ყოველ შემთხვევაში ესეა. მე დარწმუნებული ვარ, რომ თითოეული ჩვენთაგანის წამყვანების ეთერშიც ასეა. ბიჭები უბრალოდ გლიჯავენ FM სივრცეს. აი ეს მithumetes არ მინდა ახლა. ბიჭები მithumetes გლიჯავენ FM სივრცეს. ლომებო, ხშირად გიწევთ სუფრასთან ყოფნა? დიახ, დიახ. არ მოწე. რომელი იყო ეს? ის დააბიჯეს ფეხი. ნუ სუფრასთან ყოფნა გიწევს ხშირად, რა თქმა უნდა. თუ სუფრასთან არა, ნერწყობის ყოფა. მაშინ ესე გავაკეთოთ ჩვენი პირველი რუბრიკა. სმენა იყოს და გაგონება ბატონებო და ქალბატონებო. სუფრასთან ყოფნა გვარგია, თუ კი სასმელი კარგია. აი რომელ სასმელს ეტანებით ხოლმე? აუ მე მიყვარს მაგალითად ატმის არაღი რა, ვიშნები ატმის არაღი რა. აი მე აქვე დავძენ რომ ვარ უფრო ღვინისტი. აბა მე რომელი კარგი კაციტელს რაჯობია ბიჭო. ნამდვილად აი კაციტელზე მაბოდებს. მამკალია. იცი რა იმას რა ქვია, არაღსთან ატმის არაღს და ხო ხო აი თანკალებს როგორ მოსწონს. ფათაშორის თუთის არაღიც ძალიან სასარგებლო ყოფილა. თუთის არაღი სამკურნალოა. სასარგებლო ჯამგურნალო რა თქმა უნდა, მაგრამ ატმის მოწონს ქალებს მაგრამ. აი კაცო ქალებზე მე ვილაპარაკო მასალა. ატმები და ვარდები ცოტა მერე. კი ბატონო, მაგრამ ყველაზე მთავარი რა მინდა ხა უფრო მეტი ბახუსის მქონე სასმელს, ანუ არაღზე მაქვს საუბარი. ჩვენ რაც პირდაპირ არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ეს გადაცემა ემსახურება სწორედ იმას, რომ ქართული ღრეობა, როგორ მე გადავაქციოთ, ჭეშმარიტ ქართულ დაუბრუნოთ აკადემიურ საწყისებს, მაცალე ხა, ცოტა ხარ. ქართული ღრეობა, ქართული ღრეობა. ხო, ნუ ამ ხო მაგას ვამბობ რა. ღრეობა რო გათმოვიდეს აკადემიურ საწყისებზე. მითხარით ხა ნაბახუსებზე, არაყის ნაბახუსებზე ძალიან ძალიან
უნდათ არის ხოლმე სახლი აი თავში პატარა კაცი და კი და გირთხამს და გირთხამს მაგალითად ამ დილიდან ვარ აი ესე რა გირთხამს ეს პატარა კაცუნა არც ხაშმა ამომიგდო არც თათარია ხოლმე რა გავაკეთო მოიცა როგორ კაცო ხაში არ ხშველის არა ამან არის ჯერ ბავშვია და დამუღამა ქალიშვილის მაგას მარტო მარა კორექტულად ხა კორექტულად ჯემზედერში მითხარი ღვინოს რამდენად აქვს ბახოსნარები ამბები ეხლავე გიამბობ ჩემო ლაშა ჩემო ოღონდ სუფთა ღვინო უნდა დალიო რა თქმა უნდა ესე იგი მიუხედავად იმისა რომ იძახიან რომ სუფთა ღვინოს თუ დალე მეორე დღეს იქნები ჩიტივით ეს ჩემს თავზე გამოსადე არაერთხელ და მივხვდი რომ ეს ყველაფერი არის მით ვინაიდან და რადგანაც ყოველ კეიფის შემდეგ მეორე დღეს ფაქტიურად ვარ არცოცხალი ხოლმე, მაგრამ მე მაქვს ჩემი მეთოდები, რომლითაც ყველაზე, ანუ ადულად გამოვდივარ. რა ურმა? ბაჟაში თავის ჩახო. ბაჟაში თავის ჩახო. არა, ახმალიაზე ბახუს, ანუ შაურმა რაშუაშია და ისაქვია. ბაჟი არ შენს. მოცა ბაჟი არ შენს. ამან თქვა ქალიო, ამან თქვა რა ურმა და შაურმაო. გეტყვი რა, ანუ ყველაზე, ანუ კარგი ჩიხირთმა, ანუ იმიტომ რომ როგორც წესი გაუწყლოვანება ხდება ხოლმე ამ დროს. და კარგი ჩიხირთმან ხაში და უნდა დაიძინო მინიმუმ 6 საათი. 6 საათი თუ დაიძინე, მასე ქე გამოვალ, ჩემო ძმაო. აი ეს არის ყველაზე ისეთი კარგი გამოსავალი. კეთილი, ბიჭებო, თქვენთან როგორ არის საქმე? თვითონ ის ლაბარაკეთ კაცო რამდენი ხარ ღმერთმა გამრავლოთ. ისა, თქვენ გააქვთ ხოლმე ბახოსნარები ისა ნაბახუსები? ავთო უკრავს დოლს ხოლმე ყველაზე მაგრად ნაბახუსებს. რას ლაპარაკობ? მედოლესთან არ უნდა დაიჭირო კონტაქტი, ახლო კონტაქტი არ უნდა გააბრაზო. თორე სილა ცოდნია მედოლეს, აი ცოლშვილს დაგატოვებიებს. ჩქარი სიმღერაც ნელი გამოდის ხოლმე. ლაპარაკობ რას ამბობ? მაშასე ბატონობა და ქალბატონობა, ეს პირველი რუბრიკა ჩვენთან, ეს რუბრიკა გახლდათ სუპრასთან ყოფნა კარგია, თუ კი ბახუსი ნაღდია. ასე რომ პირველი თქვენი ნაწარმოები, რომელითაც აი ფაქტორად შეიძლება ითქვას, რომ აი ესეთ ფერვერკივით ავარდა თქვენი სახელი და ქუხს და გადმოქუხს ჩვენი FM სივრციდან და არა მარტო FM სივრციდან ჩემო ზვირფასებო. მინდა ყველას გითხრათ დიდი მადლობა აი ამ პირველი ნაწარმოებისთვის, რომელსაც ქვია რანუნი. ჯგუფი იბერია, რანუნი ჩვენთან ლომები არიან სტუმრად. წევიდა. Yeah.